დღესდილიდან დაკეტილია თელასის ყველა ბიზნეს ცენტრი საარჩევნო საზოგადოების თანამშრომლებმა გაფიცვა განაახლეს ისინი სოლიდარობას უცხადებენ ყოფილ თანამშრომლებს რომლებიც უკანონოდ დაათავისუფლეს და ახლა სამსახურში აღდგენას ითხოვენ გაფიცულები არც ის შეწყვეტას ამ მოთხოვნის დარტყმაყოფილებამდე არაპირებენ შეხსენებს სამსახურში დაბრუნების მოთხოვნით უკვე მეშვიდე დღეა ხუთი ადამიანი შემშილობს გურამ როდავა ესაუბრა დღეს გაფიცულებს ის ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვერდება გურამ მოგესალმებით გაფიცვა, სწორედ ასეთი წარწერა დახვდათ დღეს მოქალაქეებს თელასის სერვის ცენტრებში. ასეთივე წარწერა გაკეთდა აქ თელასის ცენტრალურ ოფისთან, სადაც გაფიცვა მიმდინარეობს კარვებში. ხუთი ადამიანი უკვე მეშვიდე დღეა შიმშილობს. ისინი მოითხოვენ 125 თანამშრომლის სამსახურში აღდგენას, რომლებიც ზურაბ არსოშვილის პერიოდში გათავისუფლდნენ თანამდებობიდან და როგორც თავად ეს პიროვნებები აცხადებენ ჩვენთან საუბრისას, მათი გათავისუფლება მოხდა პოლიტიკური ნიშნით და ისინი ჩაანაცვლეს ნაციონალური მოძრაობის წევრებით პოლიციისა და უშიშროების თანამშრომლებით. როგორც ჩვენთან საუბრისას თელასის ყოფილი თანამშრომლები აცხადებენ, არის საშიშროება, რომ ამ ზამთარში შეიქმნას პრობლემები ენერგეტიკის კუთხით და ამ სფეროში ზოგადად მათი განცხადებით დასაქმნენ სწორედ არაპროფესიონალები. ჩვენ შეგვიძლია ახლა მათი კომენტარები მოვისმინოთ ღია ეთერში. მოთხოვნა არის იგივე, ყველაფერი ის, რაც იყო თვენახევრის წინ. გაშვებული თანამშრომლების დაბრუნება, ხელმძღვანელობის დანიშნა, იმ ხელმძღვანელობის, რომელსაც გული უნდა შეტკიოდეს წესით თელასზე და ქალაქზე და ის რომ ნორმალური მუშაობა აღდგეს კომპანიაში. მოშიმშილეები, ზიან ჩვენ სოლიდარობას უცხადებთ. დღეს უკვე დაიკეტა ყველა სერვის ცენტრი, არავინ არ მუშაობს და მიმდინარეობს გაფიცვა. მე და ჩემო მეგობრებმა გადავწყვიტეთ, რომ ჩვენი პროტესტი გამოვხატოთ შიმშილობით და შაბათიდან დავიწყეთ შიმშილობა. დღეს არის უკვე მეშვიდე დღე, რაც ჩვენ შიმშილობთ პარტკოლოთ წყალზე. ახლა გუშინ გაჟღერდა, რომ უკვე რაღაც გადაწყვეტილება მიღებულია და ახლა ჩვენი საინიციატივო ჯგუფი წასულია შესაძლებლად მინისტრთან და ველოდებით პასუხს. ამ წუთებში კი გარდა იმისა, რომ აქ გრძელდება გაფიცვა და ასევე პროტესტის სხვა ფორმით გრძელდება აქ თანამშრომლების ყოფნა ამ ტერიტორიაზე, როგორც გითხარით, შიმშილობის აქცია მიმდინარეობს პარალელურად. ასევე ენერგეტიკის სამინისტროში სწორედ ამ წუთებში იწყება შეხვედრა მინისტრ კახი კალაძესთან, საორგანიზაციო კომიტეტის წევრები პროფკავშირების თავმჯდომარესთან ერთად ხვდებიან ამ წუთებში მინისტრს და სწორედ ამ შეხვედრის შემდეგ გაირკვევა დაკმაყოფილება დება თუ არა მათი მოთხოვნები და ზოგადად როგორი იქნება სამინისტროს შეთავაზება გაფიცულების მისამართით. ახლა მიდიოდ ბატონ ახალაძეს და შეხედოთ ჩვენ გვაინტერესებს მოლაპარაკების შედეგები, რომელიც იყო რაოსხელ პანელობასთან ჩვენთან შეხვედრაზე. მათ განაცხადეს და შესაბამის კომედებად ჩაატარეს და განკარგულებად გამოსცეს ამ ხალხის აღდგენასთან დაკავშირებით. განკარგულება დარჩა განკარგულება და ამ ხალხის აღდგენა მიუხედავად მოცემული პირობისა არ დაწყებულა. მიუხედავად მცდელობისა, ჩვენ ამ დრომდე ვერ შევძელით, რომ თელასის წარმომადგენლებთან გარკვეული ინფორმაციების გადამოწმება მოგვეხერხებინა. ისინი ჯერჯერობით ჟურნალისტებთან კონტაქტზე არ გამოდიან, თუმცა ჩვენ ვრჩებით ადგილზე და კვლავ განვაგრძობთ მუშაობას და აქ გაფიცულებთან ერთად დაველოდებით იმ შეხვედრის დასრულებას, რომელიც, როგორც გითხარით, ამ წუთებში ენერგეტიკის სამინისტროში მიმდინარეობს. მადლობა გურამ, რომ გვასაუბრობდა პირდაპირ ეთერში.